სხვადასხვაგან, სხვადასხვა სახელმძღვანელოში, სხვადასხვა ადგილას, ვებგვერდზე, ვიდეოში ასე შემდეგ შეიძლება შეხვდეთ ჟეს განსხვავებულ ინტერპრეტაციას და სასურველი არის კარგად გავიაზროთ ვინაა ეს ჟე და რას წარმოადგენს. შეიძლება შეგხვდეს როგორც აი ესეთი ინტერპრეტაცია, რომ ეს არის აი ამდენი მეტრი წამ კვადრატთან აჩქარება დედამიწის ცენტრის მიმართულებით. ეტყობა ანდუს დამეჭირა, ან რაღაც თც უნდა ყოფილიყო აქ. ან ხანდახან შეიძლება შევხვდეთ უბრალოდ როგორც მინუს 9.91 მილიმეტრი წამ კვადრატთან აჩქარება, რაც ნუ მინუსი რადგან წერია, გვეუბნება რომ ქვემოთ არის მიმართული. უმეტეს შემთხვევაში მაგას გულისხმობს ხოლმე, როცა აჩქარებაზე ვსაუბრობთ. მაგრამ შეიძლება რაღაცა გარკვეული დამაბნეველი გარემოებაც შექმნას, იმიტომ რომ როგორც წესი აი ამ აჩქარებაზე საუბრობენ ხოლმე შემდეგნაირად, ანუ წერენ ასე, რომ ეს აჩქარება არის რომელსაც ახლა სხვა ფერით დავწერ. თავისუფლად ვარდნილი სხეული, ანუ სხეული რომელიც თავისუფალ ვარდნაშია რეალურად, სხეული თავისუფლად ვარდნილი სხეული დედამიწის ზედაპირთან განიცდის. ესე იგი, ეს არის აჩქარება, რომელსაც თავისუფლად ვარდნილი სხეული, ანუ სხეული რომელიც ვარდება დედამიწის ზედაპირთან განიცდის. ამ აჩქარებას განიცდის დედამიწის ზედაპირთან ეს თავისუფლად ვარდნილი სხეული. ახლა რატომ შეიძლება იყოს ეს ხანდახან დამაბნეველი და აი ამას უსვამ ხაზს? მოდი წარმოვიდგინოთ ვითარება, ვთქვათ რაღაც მიწაზე, უბრალოდ მიწაზე მდგავარ, ხო? ანუ აი მართლაც დედამიწის ზედაპირზე ვარ, ეს არის დედამიწის ზედაპირი და მდგავარ. ახლა ჩემზე წესით და რიგით მოქმედებს დედამიწის მიზიდულობა, ხო? შესაბამისად, მე აშკარად უნდა განვიცდიდე რაღაცა ძალის მოქმედებას, ხო? გრავიტაციული ძალის მოქმედებას უნდა განვიცდიდე. უბრალოდ ქვემოთ დედამიწის ცენტრისკენ იმიტომ არ მივემართები, რომ ეს ძალის მოქმედება გაწონასწორებული არის და ზუსტად დაბალანსებულია ამ გრავიტაციული ძალის ტოლი, მაგრამ საპირისპირო მიმართულების მქონე რეაქციის ძალით, ხო? ან იგივე ნორმალურ ძალას წერენ ხოლმე აქ. ნესთავწერ ნორმალურ ძალას, რასაც უძახით, ხო? ანუ რეაქციის ძალით. ახლა გამოდის, რომ მე დაბალანსებული ვარ, ანუ ჩემზე უფრო სწორედ მოქმედი ძალები დაბალანსებულია, შესაბამისად მე აჩქარებას არ განვიცდი, ერთ ადგილას ვდგავარ. მაგრამ არასწორი იქნება ამ დროს, რომ ავდგედა ვთქვა, რომ ჟე არ არის რელევანტური, იმიტომ რომ ძალიანაც რელევანტური არის ჟე, ზუსტად აკავშირებს, ანუ ჩვენს მასას აკავშირებს იმ ძალასთან, რომელსაც განიცდის, ანუ განვიცდით ჩვენ, როცა დედამიწის ზედაპირზე ვართ. ამიტომ კარგი იქნება კიდევ ერთ განმარტებას თუ შემოვიღებთ ჟესთვის, რომელიც შემდეგნაირად ჟღერს: საშუალო გრავიტაციული ველი, ცოტა შეიძლება უცნაურად ჟღერდეს ახლა, დედამიწის ზედაპირთან. ეს ველს მომავალში კიდევ უკეთ გავარჩევთ, ახლა უბრალოდ შეგვიძლია მივიღოთ, რომ ველი არის გარკვეული რაღაც, გარკვეული ცნება. მათემატიკაში შევხვდებით ამას და მომავალში ფიზიკაში შევხვდებით, ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი არის, რითაც მრავალ მოვლენას თუ სიდიდეს თუ რაღაცას, რასაც ვაკვირდებით, აღწერთ ფიზიკაში და არა მხოლოდ. ესე იგი, ველი არის რაღაც, რაც სივრცის ყოველ წერტილს გარკვეულ სიდიდესთან აკავშირებს. ანუ ახლა რა იგულისხმება ამ შემთხვევაში? აი ძალიან მარტივად, ნუ ჯერ სანამ რამეს დავხაზავ, აი რომ წარმოვიდგინოთ დედამიწის ზედაპირთან ახლოს ავიღოთ, ხო? სივრცის ნებისმიერი წერტილი რომ ავიღო, მე ეს გრავიტაციული ველი მომცემს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა სიდიდეზე უნდა გავამრავლო კონკრეტული მასა, რომ მივიღო ამ მასაზე მოქმედი ძალა. ანუ მოდი რაღაც შემთხვევა ნახოთ, ეს არის დედამიწის არა, აი ეს არის დედამიწის ზედაპირი და თქვათ აქ რაღაცა მასაა და ვიცი რომ ზედაპირზე არის, დევს ზედაპირზე და 10 კილოგრამი არის თქვათ ამისი მასა, ხო? მაშინ მე თუ მინდა გავიგო ამ მასაზე რა ძალა მოქმედებს დედამიწის ცენტრისკენ, მე ვიცი რომ ჭირდება რომ ამ სხეულის მასა გავამრავლო ვიღაცა ჟეზე, ამ სხეულის მასა გავამრავლო ვიღაც ჟეზე, რაც ნიშნავს რომ 10 კილოგრამი უნდა გავამრავლო მინუს 9.91 მეტრ წამ კვადრატზე და ეს მომცემს მინუს 98 კილოგრამ მეტრ წამ კვადრატს, ანუ მინუს 98 ნიუტონს.
ახლა სინამდვილეში აქ ჟემ რა გააკეთა? რეალურად მე ჟემ მითხრა, მას აზე რამდენი ძალა მოდის პრაქტიკულად. ანუ რომ ავდგედა ჟე გამოსახო ზოგადად აი FU3-ის M-ას ან UFU3-ის MG-ს გამოსახულობიდან რას ვიღებ? ვიღებ უბრალოდ ძალა შეფარდებული მასასთან, ხო? ანუ ეს ჟე ერთგვარი კოეფიციენტს წარმოადგენს პრაქტიკულად, რომელიც მე მეუბნება აი მასაზე რა ძალა მოდის კონკრეტულ ადგილას. დედამიწის ზედაპირთან ჟე არის ასეთი, ამიტომ დედამიწის ზედაპირთან გრავიტაციული ველი არის ესე იგი ისეთი, რომ მასაზე მოდის ამდენი ძალა. ამიტომ შენ თუ გაქვს რაღაცა კონკრეტული მასა, მაშინ შეგიძლია ეს კონკრეტული მასა გაამრავლო აი ამ ჟეზე და მიიღებ რა ძალა მოქმედებს მასზე. ანუ სივრცის ნებისმიერ წერტილში, სინამდვილეში, ეს ჟე მიკეთებს იმას, რომ მე საშუალება მაქვს დავთვალო როგორი არის გარკვეულ მასაზე მოქმედი ძალა. ზუსტად ამას გულისხმობს, რომ სივრცის ყოველ წერტილს გარკვეულ სიდიდესთან აკავშირებს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ანუ ეს ველის ცოტა ზოგადი განმარტებაც არ არის ბოლომდე მისი თვისების აღწერა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს გარკვეული სიდიდე იქნება ძალა, ანუ რაღაცა მასაზე რა ძალა იმოქმედებს. ან რეალურად რომ ვთქვა, ძალიან ზუსტად თუ გვაინტერესებს, თვითონ ეს გრავიტაციული ველი პრაქტიკულად წარმოადგენს აი მასაზე რამდენი ძალა მოდის. ამიტომ ცოტა რომ მიუბრუნდე დასაწყის, მიუხედავად იმისა, როგორ შევხედავთ აი ამ ჟეს, ნებისმიერ ესეთ ვითარებაში, გინდ როცა მართლა ვარდებიან რამე ვარდება და აჩქარებას განიცდის და გინ როცა რაღაცა სტაბილურად დგას, ეს ჟე არის რელევანტური. უბრალოდ ერთ შემთხვევაში შეიძლება აღიქვა ეს არამხოლოდ როგორც ეს გრავიტაციული ველი, რომელიც პრაქტიკულად მიჩვენებს მასაზე რა ძალა მოდის, არამედ ის აჩქარება, რასაც განიცდის ეს სხეული, რომელიც ვარდება. და აი ამ კონკრეტულ ვითარებაში, როცა არ ვარდება სხეული, კი ბატონო, მაინც აქაც ჟე არის რელევანტური, იმიტომ რომ მეუბნება, რომ აი ნახე, შენ თუ გინდა გაიგო რა ძალა მოქმედებს დედამიწისგან შენზე, მაშინ აი ესე მოიქეცი, გაამრავლე შენი massa ამ ჟეზე, ან რეალურად რომ დაფიქრდე, ანუ FU3-ის MG-ს, ეს ორივე მხარე რომ გავყო M-ზე, ჟე გამოდის F-ი გაყოფილი M-ზე, ანუ ძალა გაყოფილი massa-ზე, ანუ პრაქტიკულად მე გეუბნები ნებისმიერ წერტილში როგორია ჟე, ანუ ნებისმიერ წერტილში massa-ზე რამდენი ძალა მოდის.